საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს საპარლამენტო მდივანი დღეს ქუთაისში მოქმედ NGO სექტორს შეხვდა. საუბარი იმ ცვლილებებს შეეხო, რომელსაც პარლამენტი მოსმენებთან დაკავშირებით იხილავს. როგორც ლიკა საჯაიამ აღნიშნა, თუ კანონპროექტი კანონად იქცევა, ყველა მოქალაქე პოტენციური მსხვერპლი იქნება. მას ჩვენ შევხვდით სამოქალაქო აქტივისტებს, ახალგაზრდობას, მედიას, სტუდენტებს, ვინც არის დაინტერესებული ამ ძალიან მნიშვნელოვანი თემით, ძალიან აქტუალური თემით, რადგან პარლამენტი სწორედ ეს ახლა განიხილავს მოსმენების შესახებ კანონპროექტს და მისი შედეგები, რა თქმა უნდა, აისახება საქართველოს ყველა მოქალაქეზე, ანუ ყველა მოქალაქე ვართ ჩვენ პოტენციური მსხვერპლით, უკვე ეს კანონპროექტი იქცევა კანონად და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოება სწორედ მივაწოდოთ ინფორმაცია, თუ რა რისკებს შეიცავს ეს კანონი და ზოგადად უთხრათ ამ რეფორმის მიმდინარეობის შესახებ. იმიტომ თუ ჩვენ გვაქვს პრეტენზია, რომ ვიცხოვროთ დემოკრატიულ და განვითარებულ ქვეყანაში, უნდა ქონდეს სტანდარტი პირადი ცხოვრების დაცვის შესაბამისი.